მართლაც შედგა ოფიციალური ვიზიტი პარლამენტის თავმჯდომარის და მეგობრობის ჯგუფის იორდანიის სამეფოში. შესაბამისად საკმაოდ მაღალ დონეზე ჩაიარა შეხვედრება. ჩვენ შევხვდით როგორც წარმომადგენელთა პალატის ხელმძღვანელს, თავმჯდომარეს, ასევე სენატის პრეზიდენტს. მოგესალმებით, იორდანიის პარლამენტი ორპალატიანია, ასევე ქვეყნის პრემიერ მინისტრს. შესაბამისად, ირაკლი ყობახიძემ, როგორც ამ დელეგაციის ხელმძღვანელმა, საკმაოდ ღირსეულად გაართვა თავი მოლაპარაკებების პროცესს, რომელიც მრავალშრიანი იყო და ბევრ საინტერესო საკითხს შეეხო. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ გვაქვს კარგი ამბავი ჩვენი მოქალაქეებისათვის. იორდანიის სამეფო მზად არის გადმოგვცეს საკუთრებაში მდინარე იორდანიის სანაპიროზე მიწის ნაკვეთი. ეს წმინდა ადგილია, სადაც იოანე ნათლისმცემელმა ამ წელთაღრიცხვის დაწყებამდე, დაწყებისას მონათლა იესო ქრისტე. შესაბამისად, მდინარე იორდანიის სანაპიროს, სადაც შესაძლებელია აშენებული იყოს მართლმადიდებლის ეკლესია, იქცევა ჩვენი მონდომების შემთხვევაში კიდევ ერთ წმინდა ადგილად მართლმადიდებელი ქრისტიანებისათვის, როგორც მოგზაური ქრისტიანებისათვის, ასევე ნებისმიერ სხვა პირისთვის. შესაბამისად, ფიქრობ, ეს საჩუქარი საქართველოს წაადგება ჩვენი ქვეყნის ცნობადობის გაზრდას, წაადგება იმას, რომ ამ ისტორიულად ძალიან ბევრი ადამიანი იყრის ხოლმე თავს და დღეს მდგომარეობით განსაკუთრებით პოპულარულია ეს ბერძნებში, ეს ადგილი ბერძნებში, და ფიქრობ, თუ იქ შევდეთ ქართული იერი, ავაშენებთ ახალ ეკლესიას, 21 საუკუნის თანამედროვე ახალ ეკლესიას, ამით დავბრდებით წმინდა მდინარე იორდანეზე, ამით საქართველოს ცნობადობას და პოპულარიზაციას კიდევ უფრო გაზრდით. არა, მარტო საპარლამენტო დელეგაცია იმყოფებოდა ამ შემთხვევაში. მე ხელმძღვანელობ მეგობრობის ჯგუფს, მოგეხსენებათ, პარლამენტში საქართველოს იორდანიის და პარალელურად მე ვარ მართლმადიდებლის საპარლამენტო ასამბლეაში საქართველოს ხელმძღვანელი დელეგაციის ხელმძღვანელი. ასე რომ ორივე მიმართულებით ჩვენ მოგვიწია ამჯერად მუშაობა. ვაპირებთ, კი, საპატრიარქო საქმის კურსში ამის თაობაზე ვაპირებთ, რომ ვიმუშაოთ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად ამ საკითხზე, რომ შევძლოთ აი ამ მრავალი საუკუნის ქართველების ოცნებას, რომ წმინდა ადგილებში ქართული კვალი, ქართული ეკლესიის კვალი არსებობდეს, აღსრულებული იქნას. არ არის მარტივი ამოცანა, სამწუხაროდ ჩვენ ფაქტობრივად დიასპორა არ აქვს იორდანიაში, მხოლოდ 10 ადამიანი ცხოვრობს ამანში, მათ დედაქალაქში. ფაქტობრივად მათზე დაყრდნობა, რომ დიასპორა შეძლებს თავისი ძალებით დიდის მამლუშური საქმის გაკეთებას, ნაკლებად მოსაუბრელია. ამიტომაც მოგვიწევს ალბათ, რომ თუ ჩავერთვებთ ყველანი ამ კეთილშობილი ათასწლეულის საქმეში, მივიყვანთ ეს დაწყებული კარგი საქმე ბოლომდე და წმინდა მდინარე იორდანეზე ქონდეს ქრისტიან ქართველებს კიდევ ერთი მოსალოცი ადგილი. ამ გადაწყვეტილებამდე მდინარე იორდანე თემაზე მუშაობა და ეს დიდი ხნის მუშაობა შედეგია, თუ ეს იყო თქვენთვის არ იყო ეს მოსალოდნელი და ეს არაბული სამყაროს ლიდერები მიხვდნენ იმას, რომ არა მარტო არაბული სამყაროს ლიდერები მიხვდნენ იმას, რომ ტურიზმი ერთ-ერთი ყველაზე პერსპექტიული საექსპორტო დარგია ეკონომიკაში და ძალიან ცდილობენ არაბული ქვეყნები და არა მარტო არაბული, სხვა მუსულმანური ქვეყნები ძალიან ცდილობენ, რომ ქრისტიანული სიწმინდეები და ადგილები გამოიყენონ არა მარტო პილიგრიმების, არამედ ევროპელი ტურისტების მოსაზრდად. ასე რომ აქ არის მკურთხევი ინტერესის ბუნებრივია, იმიტომ რომ ამ ადგილას იესო ქრისტე მოინათლა და ბუნებრივია უზარმაზარი ინტერესი. ისრაელის სახელმწიფო ძალიან ეფექტურად იყენებს ამ ინსტრუმენტს და ფაქტობრივად ყველა ნაბიჯი, რაც კი გაიარა იესო ქრისტემ შობიდან ჯვარზე გაკრამდე, ფაქტობრივად ყველა ადგილი წმინდა ადგილად არის გამოცხადებული. როგორც ჩანს, ეს ამას იყენებენ და აპირებენ გამოიყენონ არაბული და სხვა მუსულმანური ქვეყნები. თურქეთში საკმაოდ აქტიურად დაიწყეს ქრისტიანული სიწმინდეების მოვლა პატრონობა, რომ ძალიან საინტერესოა ტურისტების მისაზიდად. როგორც გითხარ, დიასპორა ფაქტობრივად არ აკვავს, საერთო ჩართულია ამ პროცესში და ვნახოთ, როგორ გაგრძელდება ეს პროცესი. მე მიხარია, რომ ჩვენის თაობა ვართ, რომელ თაობამაც შეძლო, რომ მდინარე იორდანესთან მოგვეპოვებია ეს უფლება. ფიქრობ, ამ სამეფოს კარგი საჩუქარზე ჩვენ უარი არ უნდა თქვა და შევეცადოთ, რომ ქართველების ეს ოცნება რეალობად ვაქციოთ. რაც შეეხება პოლიტიკურ თემებსაც, შევეხოთ ამ ბოლო დღეებში აქტუალური აქტიურად განვითარება საქართველოს
თემა და მათ შორის დასახელდა ერთი კანდიდატი კაპიტანო ზოგიან სკოლის მოხდა რა ეტაპზე ხართ გუნდი მუშაობთ ამ თემებზე გაქვთ ამდენიმე კანდიდატურა ზოგადად საპრეზიდენტო არჩევნებზე ელოდებით თუ არა გავაფეროვნებას როგორ მოხდა პრესაში გაჟღერდა საუნესკოს ბაბუშკის კანდიდატურაზე რამდენად რეალური კეთილი ერთი რაც შემიძლია გითხრათ რომ ყველა ფიქრობს ამ თემაზე ეს სასახარო პარტია შეერსეოს რიგით წევრი დაწყებული თანამდებობები დამთავრებული ამ საკითხზე არ ფიქრობდა ერთი სასახარო პარტიის ხელმძღვანელი პირები როგორც არის თავმჯდომარე გენერალური დივანი და აღმასრულებელი დივანი არაპირები რომ კენჭი იყარო აქედან გამომდინარე დგას საკითხი რომელიც წვიდან იქნას მოწვეული პიროვნება, რომელიც ესტენ საპატიო არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას. სავარაუდოდ ჩვენ მოგვიწევს ყველაზე გვიან მაისის ბოლოს უკვე კანდიდატის ნომინირება. ფიქრობ ლოიკური იქნება დასრულდეს შუალედური არჩევნები, ვანის და ხონის შუალედური არჩევნები და შემდეგ იქნას ნომინირებული უკვე პრეზიდენტობის კანდიდატი. ასე რომ სავარაუდოდ მაისის ბოლოს კანდიდატის შერჩევის პროცესი დასრულდება და მიღებული იქნება პოლიტსაბჭოს მიერ გაწოდება. არსებობს რამდენიმე კანდიდატზე საუბარი. თუ ჯერ გამოკვეთილი კანდიდატი. ჯერ გამოკვეთილი კანდიდატი არ არსებობს. ასეთი როგორც ასეთი ფავორიტი კანდიდატი ჯერჯერობით ქართულს ნებას არ აქვს. შესაძლებელია ხალი კანდიდატი წაყვეთ. თეორიულად გამორიცხული არაფერი არ არის. ну აქ როდესაც ჩვენ დავიწყეთ ამ თემაზე მუშაობა ჩვენ ვიცოდით რომ სამწუხაროდ დისციპლინარულ დევნის სამართლებრივი ინსტიტუტის არ არსებობს უბრალოდ არ ფუნქციონირების გამო ყველა ის მოსამართლე რომელიც პროფესიული წარსული იდგა კითხვის ნიშნის იურდულად არ არის გაბათილებული და ფაქტობრივად ყველა შეუძლია თქვას რომ რას მედავებით ფორმალურად არ არსებობს არანაირი გადაწყვეტილება რომელიც ჩემ წარსულ საქმიანობას უკანონოდ ან უსამართლოდ მიიჩნევს და ფაქტობრივად ამ რეალობაში დაიწყეს სასამართლო რეფორმა რაც გარდაუვალია წარმოშობდა იმ შედეგებს რაც წარმოშობა რომ ადამიანებს არ დაამტკიცოს და არ უკანონოდ დარღვევა საფრთხე უფლება რომ ამტკიცოს მისი პატიოსანი წარსული და კონდეს ამბიცია მომავალზეც და მივიღეთ ის რაც ნამდვილად გამოჩნდა საკმაოდ გამაღიზიანებელი და შემოშფოთებელი გარემოებები როცა ამბიცია აღმოაჩნდათ მუდმივი ვადით მოსამართლეებთან თანამდებობაზე გამწესების მათ შორის იმ ხალხს ვინც ვისი პროფესიული წარსული საკმაოდ დიდი კითხვის ნიშნებში არის მე მქონდა პოზიცია თავიდანვე რომ ჩვენ დიფერენცირებული მიდგომა გამოგვეყენებია მოსამართლეების თანამდებობას დანიშვისას. კერძოდ, პირველი და მეორე ინსტანციაში ვადით დაგვენიშნა მოსამართლეები და მხოლოდ უზენაეს სამართლოში დაგვენიშნა უვადოდ ის მოსამართლეები, რომელიც პირველ და მეორე ინსტანციის გავლით ჩააბარებდნენ საზოგადოებრივი, მორალურ და კანონიერ გამოცდას ამდობის მოპოვების თვალსაზრისით. Ну, სამწუხაროდ გახსოვთ რომ 2010 წელს ჩაატარა სააკაშვილმა კონსტიტუციური რეფორმა, კონსტიტუცია ჩაიწერა, რომ მოსამართლეები დაინიშნებიან უვადოდ. და ჩვენი მცდელობა იყო სამწლიანი გამოსაცდელი ვადით გადაგვიყვანა ყველა მოსამართლე და დიფერენცირებული სისტემა შემოგვიღო აღმოჩნდა ერთიანი კრიტიკის საგანი, როგორც ადგილობრივი ექსპერტების დიდი ნაწილის, ასევე უცხოელი ექსპერტების. და თქვენ რომ მოდი ყველანი დაინიშნეთ უვადოდ, გახსოვთ ეს ცნობილი პოზიცია. დაიწყო ეს პროცესი დინიშნებიან ხალხი უვადო და მივიღეთ ეს რეაქცია ქართულ საზოგადოებაში, რასაც მე ადვილად მოვუდოდით, რომ როცა ადამიანის დისციპლინარული დევნა არ არის ნაწარმოები და მისი პროფესიული წარსული არ არის გამწუნებული, რჩება მარტო მედია ინსტრუმენტი და მედია ინსტრუმენტი. თვითონ მე ვხედავ თვითონ სისტემურ მიდგომაში, სისტემამ დაუშვა, რომ უვადოდ შეიძლება ხალხი დაინიშნოს. რახან სისტემამ, ანუ კანონების სისტემამ დაუშვეს. რახან კანონების სისტემამ ეს დაუშვა, რომ ეს მიმეორე საფუძველი ჩაიყარა 2010 წელს, როცა სააკაშვილმა კონსტიტუციაში ჩაწერა, რომ მოსამართლეები უვადოდ უნდა გამწესდნენ. კუბლაშვილმა და სააკაშვილმა 2010 წელს კონსტიტუციური რეფორმა ჩატარებს. ჩვენ ვერ შევცვალეთ ეს და მივიღეთ ის, რომ დღეს პირველი ინსტანციიდან დაწყებული ყველა ინსტანციის მონაწილეობით უვადოდ უნდა დაინიშნონ და ბუნებრივია ის კი ამ უვადო დანიშნულთა უვადოში რა თქმა უნდა იგულისხმება საპენსიო ასაკი.
ამ უადო დანიშნულთა სიაში, რა თქმა უნდა, არის ის ადამიანები, რომლის პროფესიული წარსული კითხვის ნიშნულს ქვეშ არის. მაგრამ არ გიჭირავს ხელში დისციპლინაო დენის დამადასტურებელი და კანონდარღვევის დამადასტურებელი რაიმე სამართლებრივი აქტი. ამბობს მე რა შუაშია. მე არავის არ გაუმტყუნები ვარ, არავის არ უთქვია ჩემს მიღებულ გაწუწლებებს და განაჩენებს, რომ უკანონოა და რას მე დავებით. აი, დარჩა მხოლოდ მორალურ კატეგორიის სამჯელი საკითხი. ამიტომაც მე მგონია, რომ კანონთა სისტემაში იქნა შეცდომა დაშვებული, როცა ჩვენ დავუშვით, რომ ყველა ინსტანციაში მოსამართლეებს შეიძლება უადო დაინიშნოს. აი ამ სისტემამ მოიტანა ის, რაც მოიტანა, იმიტომ რომ შეუძლებელი იყო, რომ სხვა შემთხვევაში არ გასულიყო ის ხალხი, რომელიც წარსული იყო კითხვის ნიშნის ქვეშ. სამწუხაროდ გამოწვევის მექანიზმი არ არსებობს, არსებობს ხო დისციპლინაო დევნის მექანიზმი, ანუ თუ გამოავლენს იუსტიციის უმაღლესი საბჭო და მისი ინსპექტორ მოსამართლე, რომ დარღვევები ჩადენილია, ამ შემთხვევაში უკვე შეუძლიათ, რომ გახდეს საფუძველი დევნის დაწყება, დევნა კიდე გახდეს საფუძველი უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის, მაგრამ ეს მექანიზმი არ მუშაობს. ამაზე ვსაუბრობ მე დღეს, რომ წარმოვიდგინეთ თქვენ, რომ 26 წელია დამოუკიდებელ ქვეყანას ვაშენებთ, 25 წელი დაიწყო და გაგვისამართლებია მინისტრი, დეპუტატი, მერი, გამგებელი, პრეზიდენტიც კი პრეზიდენტებს გაგვისამართლებია საერთოდ. მოსამართლე გასამართლებული გინახავთ? ყოფილი მოსამართლე გასამართლებული. და შესაბამისად აი ამაზე ვსაუბრობ მე, რომ რადგან მოსამართლეების მიმართ დისციპლინაო დენის ინსტიტუტი არ მუშაობს და მოსამართლე არ გვინახავს, ჩვენ უკვე რამდენ 5-15 წელი არ გვინახავს, რომ მოსამართლეს ძირმეს პასუხი მოეთხოვოს კანონის დარღვევისთვის, ამ კანონო განაჩენისთვის. ამიტომაც სისტემა დარჩა ფაქტიურად ხელუხლებელი, მოიპოვა კონსტიტუციური დანაწესით 38-ით დანიშნული უფლება და სარგებლობს ამ უფლებით. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, მადლობა შეკითხვისთვის, მიუსამძლო ტატონაშვილების ოჯახს და არა მარტო მის მთელ საქართველოს. და აღვნიშნო, რომ რუსებმა მოძებნეს ჩვენი სუსტი ადგილი და ფაქტიურად აი ამ სუსტ ადგილზე პედალირებით ახდენენ ქართული საზოგადოების დესტაბილიზაციას. ფაქტია, რომ ჩვენ ჯერ სისხლში გავატარეს წინა წლები 21 საუკუნის პირველი ათეული, ხოლო ახლა ცრემლშია რომ გავატაროთ 21 საუკუნის მეორე ათეული წლები და აი ეს არის მათი, ასე ვთქვათ, აგრესიული პოლიტიკის მიზანი სისხლიდან ცრემლში. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ჩვენ დამატებით ზომები უნდა მივიღოთ იმისათვის, რომ შევეცადოთ, რადგან რუსეთის სახელმწიფოს და მის მზარდ აგრესიას და სამხედრო პოლიტიკურ ბლოკს ჩვენ ვერაფერს ვერ უკეთებთ, მოიფიქროთ ინდივიდუალური რეაგირების მექანიზმები, როცა ცალკეულ დანაშაულში მხილებული ადამიანების მიმართ საქართველოს სახელმწიფო გამოიყენებს ყველა კანონის ინსტრუმენტს. ვგულისხმობ, როგორც ინდივიდუალური ხასიათის სანქციებს დაწყებული გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვით, ასევე დაუსწრებლად ბრალის აყენების უფლებით, ასევე ექსტრადირების მოთხოვნის უფლებით. მოგეხსენებათ რომ მხოლოდ სამ ქვეყანას აქვს აღიარებული ჯერჯერობით და მეც მუშაობთ, რომ სამი დავიდეს ორზე და შესაბამისად ყოველნებისმიერ მეოთხ ქვეყანაში მოხვედრის შემთხვევაში, თუ ჩვენ ამ სამართლებრივ პროცესს სწორად წავიყვანთ, ჩვენ წარმოგვიშვება მისი ექსტრადირების მოთხოვნის უფლება. ასევე ჩვენ შეგვიძლია დანაშაულის ჩადენაში ეჭვიტანილი ხალხის მიმართ გამოვიყენოთ სხვა სამართლებრივი მექანიზმებიც,
იმისათვის, რომ მათი ქონებრივი და ბიზნეს ინტერესები შეზღუდოთ როგორც საქართველოს ტერიტორიაზე, ასევე საქართველოს ტერიტორიის გარდა. ასევე ძალიან კარგად იმუშავა მინდა აღვნიშნო საგარეო საქმეთა სამინისტრომ, მან მოახდინა საერთაშორისო თანამეგობრობის აზრის მობილიზება და ტატონაშვილის საქმემ კიდევ ერთხელ დამარცხნა, რომ იაპონიდან დაწყებული ამერიკის შეერთებულ შტატებში დამთავრებული ყველა მზათარის ქართულ საზოგადოებას ხალხს დაუდგეს ოკუპაციის დაძლევის წინააღმდეგ კამპანიაში. ასე რომ მისაღებია, მე ვფიქრობ, ინდივიდუალური ხასიათის ზომები თითოეული კანონდარღვევის მიმართ, ვინც იქნება ბრალდებული საქართველოს მოქალაქეების მოკვდინებაში, კვლობაში ან საკუთრების ან ჯანმრთელობის ხელყოფაში. ასე რომ სერიოზული მუშაობა მოგვიწევთ ჩვენ ამ კუთხით, რომ რადგან ვხედავთ, რომ სახელმწიფო სისტემას ვერ ვერევით მშვიდობიანი პოლიტიკა ავიარჩიეთ ქვეყნის გამთლიანების, გადავიდეთ ინდივიდუალური რეაგირების მექანიზმზე თითოეული პირის მიმართ, რომელიც კავშირში იქნება ქართველის ან ქართველის საკუთრების ხელყოფასთან. არ არის მარტივი ამოცანა, თქვათ, როცა ტერიტორიას ვერ აკონტროლებს შეაგროვო სამხილები, თუმცა თანამედროვე პირობებში არსებობს ინსტრუმენტები და სპეცსამსახურებს მოუწევთ ძალისხმევის გათმაგება, რომ მოიპოვოთ სამხილები საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე. მოპოვებადი გარკვეული კატეგორიის სამხილები და შესაბამისად ჩვენ უნდა შევკრიბოთ ეს სამხილები და ამ სამხილების კვალობაზე ვაწარმოოთ ინდივიდუალური დევნა ყველა პირისა, ვინ ჩართული იქნება მასში. გეთანხმებით, რომ ჩვენ პასუხისგებაში ვერ მივცემთ დე ფაქტო ხელისუფლებას, როგორც ასეც, მაგრამ დე ფაქტო ხელისუფლების იმ შემსრულებლებს, რომელიც ეჭვმიტანილი არიან ამ ძიმე დანაშაულობის შედანაში, შეიძლება მათი იდენტიფიცირება და ინდივიდუალური დევნის წარმოება. მე ვფიქრობ, კოლექტიურიდან ინდივიდუალურ დევნაზე გადასვლა იქნება ყველაზე ჭკვიანური რეაგირების ფორმა ამ ეტაპზე, სხვა ის რეაგირების ფორმა, როგორც არის თქვა, ჟენევის ფორმატი, მრავალმხრივი კომისიის მოლაპარაკების ფორმატი და ასევე აბაშიძე კარასინის მოლაპარაკების ფორმატი. ამ ფორმატების კვალდაკვალ ჩვენ უნდა გადავით ინდივიდუალური რეაგირების მექანიზმზე, როცა ძალიან ტკივნეული იქნება თითოეული ქართველი შეხება მისი სიცოცხლის ჯანმრთელობის ან საკუთრების ხელყოფა. როცა იგრძნობენ ეს ადამიანები, რომ ფაქტიურად 9 კულტურში აღმოჩნდებიან და ვერ გადაადგილებიან ვერსად, მათ საკუთრების უფლება და სხვა უფლება იქნება შეზღუდული და დაცული საერთაშორისო სამართლის ძალით. როცა ნებისმიერ მეოთხე ქვეყანაში გადასვლა სამოგზაუროდ, დასასვენებლად თუ გასართობად შეიძლება მათ ექსტრადირებით დამთავრდეს, ისინი თავს იგრძნობენ ჩადენილ დანაშაულს უკვე პატიმრებად და ბუნებრივი ამ ტიპის დანაშაულებს ხანდაზმულობა არ აქვს და ჩვენ უნდა გვეყოს ნებისყოფა, რომ რამდენი წელიწად დაგჭირდეს ვზრდიოთ ადამიანებს სისხლსამართლებრივი წესით.